ქრისტი, 10 კითხვაში თუ გამოიცნობ რა გახატია აი აქ თავზე, მაშინ იმ ნივთს გიყიდი, რაც შენ თავზე გახატია. მზად ხარ? კი, მზად ვარ. თქვენ კიდე მანამდე გამოგვიწერეთ 200 000-მდე გვიკლია სულ ცოტა ხალხო. კარგი. ცოცხალი არსება ვარ? ცოცხალი არსება არ ხარ. მაშინ ტექნიკა ვარ? ტექნიკა ხარ. რა მაგარია! გააგრძელე, ქრისტი. ხშირად იყენებენ ამ ტექნიკას? ვინ როგორა, კი, სავარაუდოდ ხშირად იყენებენ ამ. გააგრძელე, ქრისტი, დასვი შენ მანამდე კითხვები. ბავშვები უფრო მეტად მიყენებენ? მე ვფიქრობ, რომ თანაბრად. თანაბრად, დიდებიც და ბავშვებიც დიდებიც და პატარები. დაგრჩა 6 კითხვა. 6. აა, კარგი. ძვირიანი ტექნიკა ვარ? ძვირიანიც და იაფიანიც არსებობს. აჰა. ძალიან რთულად არის საქმე. აა, დიდი ტექნიკა ვარ? გაჩნია რას გულისხმობ დიდი. აი მაცივარი, საერცხი მანქანა, კონდიციონერი რაღაც მსგავსი. არა. ოთხი კითხვა დაგრჩა. ტელეფონის ხელა ტექნიკა ვარ? არა. სამი კითხვა დაგრჩა. რა შეიძლება რომ ვიყო? არ ვიცი მე შენ რა შეიძლება იყო, ჩემი ტექნიკის ბრენდი, ეხლა რაც ვარ. ლამაზი სათამაშოები კი არ მოდის. მთელს მსოფლიოში არის ცნობილი? შენი ტექნიკის ბრენდი? ხო. მთელ მსოფლიოში არის ცნობილი, კი. ანუ კონკრეტული ბრენდი ვარ თუ უბრალოდ ტექნიკა ვარ რაღაცა? ამ შემთხვევაში კონკრეტული ბრენდიც ხარ და დაგრჩა ორი კითხვა. რა არის? ჩოპერი! სამზარეულოს ტექნიკა ვარ? სამზარეულოს ტექნიკა არ ხარ და დაგრჩა ბოლო კითხვა, ქრისტი. სამზარეულოს ტექნიკაა, რატო უნდა გეხატო საერთოდ ვერ ვხვდები. მე რა ვიცი, იქნება დამახატე რომ ვერ გამოვიცნო. არა, ნახეთ რა ლამაზი. აუ რა მაგარია, ამას რამდენი ხანია. ვარდისფერი აიფონი მახატია? გაქვს ვარდისფერი აიფონი? არა, მეთქი უბრალოდ ვარდისფერი. ქრისტი, ბოლო კითხვას მაგაში იყენებ? არა, ვარდისფერი პლანშეტია? ა? ვარდისფერი პლანშეტია? არა და წააგე. რა ვარდისფერი პლანშეტი, საიდან მოიტანე? აბა მონიტორი იყო? არც მონიტორი, რა მონიტორი, ქრისტინე? აბა რა იყო ბიჭო? რაღა მნიშვნელობა აქვს რა იყო? მაინც აღარ გიყიდი, იმიტომ რომ ვერ გამოიცან.